ხობულეთში სტატისტიკის სამსახურის ყოფილ შენობაში სოციალურად დაუცველი 12 ოჯახი 2012 წელს შესახლდა. იმ პერიოდისთვის შენობა საერთოდ არ შეესაბამებოდა არათუ ღირსეულ, არამედ ელემენტარულ საცხოვრებელ პირობებსაც კი. სახურავიდან ჩამოსული წყალი ყოველდღიურად რეცხავდა ისედაც დაძველებულ კედლებს, ხოლო კარფანჯრების გარეშე დარჩენილი ოთახები ხავსით იყო დაფარული. საბოლოოდ, მრავალწლიანი მძიმე შრომის შედეგად შესახლებულმა ადამიანებმა მოახერხეს მინიმალური საცხოვრებელი პირობების შექმნა. 8 წლის შემდეგ ამ ოჯახების ინფორმირების გარეშე აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ შენობა 615000 ლარად გაყიდა. ახალი მესაკუთრე ჯემალ რომანაძია. აქ მაცხოვრებლების მტკიცებით ის ხობულეთის საკრებულოს წევრის, მალხაზ რომანაძის ბიძაშვილია. როგორც ამ წერილებიდან ჩანს, ეს ფიზიკური პირი, ვინც შეიძინა ეს შენობა, ჯემალ რომანაძია, ხო? თავისი ბიძია. ვისი ბიძია ეს, რო კარგად? რომანაძის ბიძია. დეპუტატის მალხაზ რომანაძის ბიძია არის, თუ ბიძაშვილი რაღაც არის. ნათესაური კავშირი აქვს. მაგკაც არ გააჩნია ერთი ლარიც, ეს და გველი კაცი არის, ვიცნობთ. ერთი ლარიც ისეთი არ გააჩნია, რომ მაგან ინვესტიციაში ჩადოს და თქვა 900 მილიონი გადაიხადოს. იმას ჩვენსავით აქვს ლუკმაპურის საშოვარი ფული, არა კონების შესაძენი პული და ანუ ფორმალური იმით რომ და გადაფარა ეს დეპუტატის. კარგი, ეს დეპუტატი ამავდროულად არის როგორც ვიცი ბაზრის დირექტორი. ბაზრის დირექტორი და დეპუტატი არის ხობულეთის საკრებულოში მართველი პარტიიდან. დაგვის რა ქვია საკრებულოს დეპუტატი. თქვენ ამბობდით რომ აქ თვითონ მოსული იყო, ხო, ეს რომანაძე. რაღაცა მათ შორის იყო ამ ტიპის რაღაცა მუქარა, რომ აი არჩევნები გადაივლის და მერე მე ვიცი და ასე შემდეგ, ხო? აი თქვათ ახლა არჩევნებმა ჩაიარა და დღეს რა სიტუაცია გვაქვს და რისი მოლოდინი გაქვს თქვენ, ანუ ხო? ჯერჯერობით არანაირი პროცესი არ მიმდინარეობს, თვითონაც შვიდადე და წნარად არის, ჩვენც თავისთავად შვიდად ვართ, როცა არავინ არ გვეხება, ჩვენც საბობოქრო თავისთავად არ გვაქვს და არაფერს არ იმარშვებით, მაგრამ აი მას ყავს რა გითხრა, ამ წეკრანი, აი დიდი მანქნები, დიდვანი რასაც ქვია ეს მანგრეველი მანქნები ყავს და როცა გაივლის ამ ეზოში, ბავშვებზე მისვლამდე დაიგიარიან და ეშინიათ, რომ დედიკო ჩვენთან ხო არ მოყავა, სახს ხო არ დაგვინგრევენ, ეს პატარა ძალიან განიცდის ამ იმას, რომ ემაშულა. თავდაპირველად შეგვიქენით სამხარაულის ექსპერტმა შეგვიფასა, ანუ ფართი კვადრატი მეტრი შეგვიფასა 959 ლარად. აი მე მაქვს მაგალითად 60 კვადრატი, ვიღაცას აქვს 25 კვადრატი, აქ ესეთი პატარა ერთ ოთახში ცხოვრობს, აქ 40 კვადრატი და არის მრავალსულიანი და მე მაგით ანუ ვერ იყიდიან მაგ ფასით რომ შემოგთავაზოს, ვერავინ ვერ იყიდის სახლს. თანხაზე ვთქვით უარი, იმიტომ რომ სახლი გვირჩევნია, რაც არის ეს ძველი და იგი გვირჩევნია, ვიდრე სხვაგან გადაგდეთ და ისე იყო თქვა და ასე დადგა საკითხი რომ ფულს გაძლევთ. ფულს გადა ხო, ფული ინვესტორთან უნდა შეთანხმებია ფულის იმით რომ ეს ვთქვათ ეს თანხის ღირს და ამ თანხის სანაცვლოდ გამოდით, მაგრამ ჩვენ აი საწახვა ვერ წახვა ხომ ვერც ადამიანში და ამიტომ ვარ ვთქვით ჩვენ გვინდა ისე ადგილზე ან შავი კარკასი. ხო, ნებისმიერ კუთხეს თუნდაც სოფელში აშენდეს, მრავალ შეხომარის ორსართულიანი რაღაცა ისეთი აშენდეს თუნდაც სოფელში, ჩვენ არ გვაქვს ადგილზე პრეტენზია, უბრალოდ იყოს სახლი. ვინც ეს 12 ოჯახი ხო აქ ვინ ცხოვრობს, აი ვთქვათ რაღაცა რამდენი ბავშვია მათ შორის, თქვა თუ არიან თუნდაც რა ვიცი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, სოციალურად დაუცველები. აი თქვა რა სოციალური სტატუსის ადამიანები ცხოვრობენ? ყველანაირი, ყველა კუთხით არიან, ანუ მაგალითად ჩემი ოჯახი სოციალურად დაუცველი არის, აი რა ქვია, არის ეპილეფსიანებიც არიან, ახალგაზრდა გოგოები არიან, რომელიც შეიძლება ქუჩაში მიდიოდნენ და გეითიშოს. ერთი გოგო ისე იყო, რომ სამი დღე თავის შვილებსაც კი ვერ ცნობდა, გეითიშა და საავადმყოფოში აქვს ეს ყველანაირი დასკვნა, იგი რომ არის არ შეიძლება მუშაობა. ქობულეთის მერიასა და ბათუმში მთავრობის სახლთან არაერთი აქცია გაიმართა. აქციის მონაწილეები უფლებამოსილი პირებისგან წერილობით გარანტიებს ითხოვდნენ იმის შიშით, რომ არჩევნების შემდეგ ქუჩაში არ აღმოჩენილიყვნენ. 1 სექტემბერს გამართულ აქციაზე ასეთი გარანტიის ვერ მიღების შემდეგ ერთ-ერთმა მაცხოვრებელმა ქობულეთის მუნიციპალიტეტის მერიაში ბენზინი გადაისხა და თავის დაწვას სცადა.
ჩვენ შევეცადეთ აჭარის ეკონომიკის მინისტრისგან მიგვეღო პასუხი კითხვაზე, თუ რატომ მიიღეს იმ შენობის გასხვისების გადაწყვეტილება, სადაც უკიდურესი სიღარიბის ქვეშ მყოფი ათობით ბავშვი, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი და მათი მშობლები ცხოვრობენ. მინისტრმა მდგომარეობის სიმძიმის მიუხედავად ინტერვიუზე უარი გვითხრა და პრესამსახურის მეშვეობით შაბლონური პასუხი მოგვწერა, რომ გასხვისების პროცედურა კანონის სრული დაცვით ჩატარდა. ეკონომიკის სამინისტრო საკითხის მხოლოდ ფორმალურ მხარეზე საუბრობს, არადა გადაწყვეტილებას, რომელიც შესაბამისი თანამდებობის პირებმა მიიღეს, სოციალური და მორალური განზომილებაც აქვს. 8 წლის წინ რამ გადაწყვეტინათ ამ დანგრეულ მიტოვებულ შენობაში? ნათირავებში ვცხოვრობდით ჩვენ და აი იქიდან ესე გავიგეთ, რომ იყო ცარიელი შენობა და შემოდიოდა ხალხი, მე თვითონ ახაური ვარ და ასე გადავწყვეტე და მე შემოვედი, იმიტომ რომ ქირას ვერ ვიხტიდი ფაქტიურად, იმიტომ რომ მართლა არავინ არ მუშაობდით, ეხლა დავიწყე მეც უკვე 5 წელია ამ დალაგებებზე სიარული და ამით ნელა-ნელა რა თქმა უნდა გადის ჩემი მეუღლე, მაგრამ კერძოდ ესე თუ გავასად მე ისე სამუშაო თუ ისე თუ არა, მასიურად არ აქვს რომ იმუშაონ ესე და რაღაც და ესე ვირჩენ თავს. ეკონომიკის სამინისტრო მიცოდა ხო, რომ თქვენ აქ ცხოვრობდით? რა ვიცი, აი მაგალითად თქვენი ოჯახი 8 ადამიანისგან შედგება, რა ვიცი, არის ასევე რაღაც ბევრი მრავალშვილიანი ოჯახი და რატო არ გაეთქვე, როგორ ხსნით ამას, რატო არ გაითვალისწინა სამინისტრომ თქვენი მდგომარეობა და რატო მიიღო ეს გადაწყვეტილება? მე ვფიქრობ, არ დაინტერესდა ამით. ჩვენთვის არავის არ უთქვია, რომ ეს შენობა იყიდებოდა. ჩვენ 8 წლის განმავლობაში აქ იცოდნენ რა მდგომარეობაში ვცხოვრობდით ჩვენ და აი რანაირი შენობა იყო ეს შენობა და ჩვენ რას დავამსგავსეთ. ჩვენი სახსრებით გადაუხურეთ კრიშაც. ჩვენი სახსრებით აი აქ გვერდით შენობა, რომელმაც მოგცა შუქი. არავის არ მოუცია, ეს მთავრობას არ მოუცია ჩვენთვის. ყოფილა დღე, რომ საჭმელიც კი არ გვიჭამია იმის გულისთვის, რომ რაღაცა გაგვეკეთებინა. მესამე ბავშვი რო გამიჩნდა, მესამე ბავშვზე 500 ლარი მომცეს. 500 ლარი თავდექი და ეს ორი ოთახი გადავკედლე იმის გულისთვის, რომ მე და ჩემს მეუღლეს აი ისე გვეძინა, რომ თითქმის ყველას ერთ ოთახში გვეძინა 8 სულს. ფაქტიურად შეუძლებელი იყო, რომ აქ ეს არ მოგვეწყო ცოტა მაინც. კომუნიკაცია არავის არ ქონდა. არა, არავინ არ მოსულა აქ. პირიქით არც ისე გავიგეთ ჩვენ ეს ჩუმად. აი მოითხოვე საკ რაღაცა გადასახადი და ისიც ამით გავიგეთ, თორე დღეს ალბათ ქუჩაშიც კი ვიქნებოდით. ცოტნე ანანიძია ხო დეპუტატი ქობულეთის, კომუნიკაცია თუ ქონდათ? არა, მასეთი არავინ არ მოსულა ჩვენს ბინაში განსაკუთრებით. მინისტრის პრესამსახურის მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად, ასევე ირკვევა, რომ სამინისტრომ შენობის აუქციონზე გატანისას თან დაურთო ინფორმაცია იმის შესახებ, რომ შენობა ადამიანებს თვითნებურად აქვთ დაკავებული. თუმცა აუქციონის პირობებს შორის არ იყო არავითარი პირობა თუ მოთხოვნა ოჯახების ალტერნატიული ფართით დაკმაყოფილების შესახებ. როგორც მაცხოვრებლები გვიყვებიან, ფართის ახალი მფლობელი ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული პირია. ფორმალურად ინვესტორი ჯემალ რომანაძია. ის საკრებულოს წევრის ქართული ოცნებიდან და ქობულეთის ბაზრის დირექტორის მალხაზ რომანაძის ბიძაა. აქ მცხოვრებლების თქმით, სწორედ მალხაზ რომანაძია ამ შენობის რეალური მყიდველი. ერთადერთი ის ვიცი, რომ ვინც არია მაქალე, ეს არის ნაციონალების ჯგუფი, დაჯგუფებული ნაციონალები, დაჯგუფებული. ანუ ეს ახალი მფლობელი თქვენი ნათესავია, ხო, როგორც ვიცი? ნუ ახლა რომანაძე 740 ოჯახი რომანაძე არის და ყველა რომანაძე ვინც რაღაცა შეიძლება ყველა მეხარო ხო არ უნდა დამებრალოს რა. თქვენ როგორც დეპუტატს რა პოზიცია გაქვთ იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ადამიანები შესაძლოა ქუჩაში აღმოჩნდნენ? შენებარე ობიექტები არის ხო და მოდი და ავიღოთ ჩვენ და შევიდეთ შენებარე ობიექტში, მოვიდეთ თქვენს ბინაში, ჩემს ბინაში, ან რაღაცა დავიდაოთ ეს ობიექტი და მერე გამოვიდეთ და დავიძახოთ, ვიყვიროთ, ვიყვიროთ. მაგრამ ეს კერძო საკუთრება არ ყოფილა ხო, ეს სახელმწიფოს ბალანზე არსებული ტერიტორია იყო. ყველამ რო ასე იწინოს და იწინოს, არც ერთი ინვესტორი საქართველოს არ დაუბრუნდება და არც ერთი ინვესტორი საქართველოს არ შემოვა. თქვენ რა გამოსავალს თავაზობთ როგორც დეპუტატი ამ ხალხს? რა უნდა ქნან? მე აღარ გამოსავალს არ თავაზობ რა. მე პირდა და შემიძლია ხოლო ამ პიროვნებას ვინ შეიძლება ჩემი ბიძაშვილი არის და მათი საცხოვრებელი ობიექტები ყველა გვაქვს დაფიქსირებული. და რას თხოვთ თქვენ ბიძაშვილს, რა შეგიძლიათ რო თხოვოთ?
ჩვენს ბიზნესის მერავე ინვესტორია და თანხაჩადვა და თავისი ინვესტიცია უნდა განხორციელოს საქართველოში და ახლა ვიღაც ვიღაცემ რო იყვირონ არაშენი არაჩენია მათი არ შეიძლება. ანუ თქვენ ბიზნესის ხო ქონდა ინფორმაცია იმის შესახებ რო აქ ეს ადამიანები ცხოვრობდნენ? Ну, არ ვიცი ახლა, ბოდიში ბოლოს სიტყვარი შევი, კარგად ზამდებოდეს ეს ადამიანები, ცხოვრობდნენ მაკანეთო, არ ცხოვრობდნენ, შეჭრილი არიან, არა კანონიერად დაკავებული ბატონი. პიროვნება ის ქალბატონი, რომელიც არის და ვითომ და თავს რო იწვავდა, ვითომ და მიდიოდა აქციას აწყობდნენ ნაციონალების და ვითომ თავს იწვავდა, რას ქვია, ახლა ესე იგი ადამიანი იმ ზღვარზე იყო მისული, რომ რაღაცა პროტესტის ყველაზე რადიკალურ ფორმას მიმართა და თქვენ დეპუტატი ხარ და მე მგონი ცოტა მეტი პატივისცემა გმართებთ, ხო, თქვენი ამომრჩევლის მიმართ? ჩემმა ბიზაშვილმა რო ყველას მაქანე რაღაცა გამოუყოს, ის ქალბატონს ვარიანტი არ არსებობს, რომ ამე გამოუყოს და ჯობია მის დროზე გამოვიდეს იქედა. მალე ზამთარიც მოვა, 12 ოჯახის მომავალი კი ბუნდოვანი და გაურკვეველია. იმის მიუხედავად, რომ ღირსეული საცხოვრისი ადამიანის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უფლებაა და მას პირდაპირი გავლენა აქვს სხვა ფუნდამენტური უფლებებითა და თავისუფლებებით სარგებლობაზე, ჩვენ ვხედავთ, რომ ადამიანებს ხშირად თავიანთი ჯანმრთელობის საფრთხის ქვეშ ჩაგდება უწევთ, რათა საკუთარი შრომითა და გაჭირობით შექმნილი შეინარჩუნონ. ჯეი რანი, ჯეი რანი.